این رو می‌ویده تا خدای ناریگونه ناریگونه اگه پیدا پیدا سر گویی خودم رو دوست داری که نبوده گالو پاتیوری کنه آره میره خدا ای بچه کی مگر گالو پاتیور سه سه تیفکتی هر آب آره آب سه سه تیفکتی هر آب وای سه دهانزی نه سر دهان گامودیس میاد میکنم بیک دهان سه یه بار اون سر گامودیس میاد یه سر چی نپلازه رگورس უკვე რომაელებისთვის მედი ამ წერი აღარ არის. პირიქით ღმერთქალია რომ უნდა შექმნა ახლა სიმძნე, ხო? და მათ უწოდნენ რომ მითრიდატენ მედიას შეამოწმებდნენ მედიას გზით იწოდა ესა და დაერქვა მედიცინა. შესანიშნავი ესაა. ჩვენ საიმედიცინო სამინდა მომაყოლო, ახლა ჩვენი აკადემია რომელსაც ფუნქციონირებს რომელიც აქ ფუნქციონირებს, ეს არის ესეთი უნივერსალური ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი და ყველაზე აკადემია სასწავლო ორგანიზაცია ჰომეოპათებისთვის. ეს არის ალუნისის კუნძულზე, გეოსის ზღვაში არის ეს კუნძული, ჰომეოპათიის აკადემია, რომელსაც ეძახიან ჰომეოპათიის სორბონას. და მთელი მსოფლიოს წამყვანი ჰომეოპათები არიან იქიდან გამოსულები, მათი აღზრდილები, რომელიც ჯორჯ ვიტულკასი არის, ალტერნატიული ნობელის პრემიანც მიენიჭამას. ქვია დიდი მაესტრო. რას ნიშნავს ალტერნატიული ნობელის პრემია? ესე იგი, ნობელის კომიტეტის რაღაც ნაწილია, რომელიც არცნობს პოლიტიკოსებს და ისინი მხოლოდ იმათ ანიჭებენ პრემიებს, ნობელის პრემიას, ვინც ესე იგი ისეთ რამეს აკეთებს, რაც კაცობრიობის არცერთ ნაწილს არ ვნებს, ესე ვთქვათ. და ნუ აი მან აქ მოიაზრება, ესე იგი როდესაც გარბაჩოვს მიენიჭა ნობელის პრემია, მაშინ ესე იგი ეს მშვიდობის პრემიას იმათ მიენია, ეს ნორვეგიულია. ხო, აი იმათი ესე არ და ნუ ქვია ალტერნატიული ნობელის პრემია. და ნუ ეს კაცერის ბერძენი თვითონ. და ძალიან სოფლიოს ყველა ქვეყანა ეხოცება რომ მოგვეცი უფლება რომ გავხსნათ შენი აკადემიის ფილიალი ან ჩვენთან წაიკითხე ლექციები. მასალა პრინციპი რომ თუ გინდა სწავლა მასთან უნდა ჩახვიდე. და უცებ რომ შენი დღეს დამიცახავე და მითხრა რომ მოდი ეს საქართველოსში გახსენით. ეს ხო 10 წელს წინ. მოდა, ყველა აღშფოთდა, იმიტომ რომ ხა იქ სოფლიოს წამყვანი ქვეყნების ისინი არიან და წამყვანი სპეციალისტები ვისაც აქვთ. მაზე უკვე არა ნაკლებძლიერი აკადემიები და ინსტიტუტები, მაგრამ მისი სახელი ჭირდება და აი მისი პატრონაჟი და ცენზია, იცით? და როდესაც თქვა რომ საქართველოს ვაზლებ, ნუ გავგებარი იყო, ნუ ჯერე ჭვენება დაიწყო ყველამ ჩემზე, რატო გაცნეს შემდგომა მაინც თუმეს დავნეული ვიყავი. და მან მოგიხსნა პირველი, იმიტომ რომ ეს არის მართლმადიდებლური ქვეყანა და ბერძნებს მართლმადიდებლობას ბერძნულს რაღაცაი გარკვეული მიაჩნია მას რომ დიდი გავლენა ქართულს რაღაც ნაირად ქართულსულიერებას ბერძნებზე გავლენა ქონდა მაგრამ მერე პატრიარქს სამოძალიან დიდ პატრიარქს თქვენ პატრიარქს ულიანოვეს და მე მესამიც ის რომ აი თქვენ სულ აპარაკობთ იმაზე რომ ოქროს ვერძი იყო წამოღებული თქვენ მოხდებით რომ ჭეშმარიტი ცოდნა იყო წამოღებული და ეს ჭეშმარიტი ცოდნა მედიცინა იყო ხდებით მაგას მაგრამ ვერ დაიბრუნეთ ეს ჭეშმარიტი არ განგადასყიდა რომ აი რადგან ჩვენ მოვალეები ვართ ბერძნები და თქვენგან შემოვიდა ეს ჭეშმარიტი და მე გიბრუნებ თქვენ სამ ჭეშმარიტ ცოდნას და აი ვალი სახი დაგიბრუნა ჩვენ ეს აკადემიის შექმნის ეს ის ინოგრადა სერტეთი მცნება. ინოგრადა წესო ერთი ერთი მასურიშის დაუბრუნო შემოწედა. ნუ აი მანეს რა დაუბრუნდა. ერთი საინტერესო ძალიან საინტერესო მომენტია. არსებობს ესეთი არაჩვეულებრივი პიროვნება, мама გაგი მოწამეთას. მოძღვარია და მაღალი სასულიერო ჩინიც აქვს შესაძლოა. რომელიც დიდი ხნის განმავლობაში გადასახლებული იყო. კომუნისტების დროს ბუნებრივია და დაემართა რაღაცა საშინელი დაავადება, კიბო თუ რაღაც, ну, მოკლედ საშინელი დაავადება, და გადადებული იყო მართლა ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით. და ახლა არის იქ, ესე იგი გადარჩა გადაარჩინა ძალიან ძლიერი კაცია ეს პიროვნება, მაგრამ გადაარჩინა თავი, ესე იგი მისი განწყობა, შემდეგ რაღაც წამლებსაც აკეთებს ახლა, თქვა შესანიშნავ კურნალობს უამრავი ხალხი დადის მასთან, კურნალობს არა სიტყვით, არამედ თავისი წამლებითაც და რაღაც. რატო ამბობ ამას? ესე იგი, საქართველოში აი ამოდენად ტრადიცია არსებობს მართლა აი ამ სამედიცინოა რა და უამრავ ოჯახს, უამრავ პიროვნებას აქვს რაღაც წამლები.
Тво арсебос, это мой интерес, да сам тавребели бинда, потому что амкитхвит минда мимарту ყველას, რომ ეგება საერთო ინტერესია ეს, რომ დაფუძნდეს რამე. Тво арсебос რაიმე კვლევები, აი გამაერთიანებელი ყველაფერი, ესე იგი ის ცოდნა, რომელიც ქართულ ოჯახებში საუკუნეებით არის, პიროვნებიდან პიროვნებაზე გადადის, ჰომეოპათიაც მათ შორის არა, თუ შეიძლება აი ეს შეგროვდეს Ара, да, да, пузндес, рагаца центри, რომელიც ამას ყველაფერს ერთის ხო შეისწავლის და მეორე ხო მისცემს ამას ძალიან სერიოზულ სახეს ყველაფერს. Ну, сухарот იყო მაგის ვდელობა, იმის და ბატონი რამაზეც უკვე ერთი 20 წელიწადია. Иго шекмили тавис дрозе традиционной медицины ассоциации халхури медицины иго машинас вделоба да имис мале су рагас сам. Ай момент вот эти драмас магнитет. Ари эти мурадгамеди ханиями дакаволи вар да разган гаигео бахтеба да ереват эс гомеопатия да традиционный ძალიან хшет модиан хоми ам шекитхвит чемтан. Ме ам шекитхваш укацрават. Ар вамбоп ро эс эти да игиве дарас. Ме вам ро май творсевос центри ме синтезис кемис. Слияни центри, садас биофизикосებიც იქნებიან, садас ყველა მეცნიერების დარგის წარმომადგენლებიც, ენერგეტიკოსებიც არგულის ყოფას თქვა ენერგეტიკო თელას და რაღაცას გულის ყოფა მეცნიერებს. ძალიან დიდი ხანია ესეთი რამ არსებობს, ჯერ კიდე 1960 წელს მამაჩემი პროფესორი მიხეილ შენგელი დაიწყო ექსპედიციების მოწმ. მანამდეც იყო სამდუკელი საწყობდა, მანამდე მიხეილ სააკაშვილი აწყობდა, რასაც განყოფილება ჰქონდა ისტორიის ინსტიტუტში, ჩვენი პრეზიდენტის ბაბუაზე მოახსენებთ. Და 60-იდან კი დაიწყო ესეთი ინტენსიური 40-ზე მეტი ექსპედიცია მოეწყო საქართველოში და სადაც რომის ყველა ექსპედიციის მონაწილე გახდი, თუ რაღაც 7 თუ 8 წელს ასაკიდან დაწყებული მეც და შეგროვებულია უდიდესი მასალა ქართული ხალხური მედიცინის. თითქმის ამოუწურეთ ჩვენ მთელი საქართველო. ეხლა უნდა თურქეთში, ფერეიდაში იგივე გავაკეთოთ, რომელსაც ცოტა წინააღმდეგობა ხდება. 500 მეტი სამედიცინო ხელნაწერი აღწერილია. აი ახლა ჩვენ უკვე ციგნად გამოცემას ვაპირებთ, ზის ჩვენთან კომპიუტერისტი მუშაობს. 500 მეტი სამედიცინო ხელნაწერი ჩვენ ხუთ წელში შევდივართ სოფლიო ერების, რომელსაც ამდენი ხელნაწერია სამედიცინო. Амас ყველაფერს საუბრობს სამედიცინო უნივერსიტეტის ტრადიციული მედიცინის განყოფილება, რომელსაც მე ხელმძღვანელობ კათედრასთან ერთად და მუზეუმი, მედიცინის ისტორიის მუზეუმი. ჩვენ ცენტრში იყო ერთი ლურჯ მონასტერში. ლურჯ მონასტერში იყო და ახლა კიდე რა მიმისი უზნაძის ქუჩაზე 51 ნომერში სამსართულიანი შენობა, რომელიც ვერ გავარემონტა და გაურემონტებელი ამდენი ხან ეს უბრალოდ არ ვიცი. აი მე 15 წელიწადია ამას ვებზვით ამ საქმეს, გორმეს გაკეთეს და თვითონ ყველას ესმის და საბოლოო ჯამში არავის არ ესმის. აი ეს არის ის ერთადი გაერთიანება, სამეცნიერო პედაგოგიური გაერთიანება, რომელიც ტრადიციულ მედიცინას სწავლობს საქართველოში. ეს არის კათედრა, განყოფილება, მუზეუმი. ეს შეიქმნა 97 წელს, ეს გაერთიანება და დღესაც არის და მუშაობს. ერთადერთი აკადემიური სტრუქტურა. ასოციაციები იყო ხალხური მედიცინის და არის ტრადიციული მედიცინის ლიგა, ეს რაღაცა ეს არის არასამთავრობო ორგანიზაცია. არა, რაღაცა ისეთი არის, ძალიან სერიოზული ბაზაზე გადაგებული. მაგრამ ის რა ჰომეოპათიას ეკუთვნის? ჰომეოპათია ცალკე დგას ეს ამბავი და ის რაც გარბატონმა თინამ შექმნა აკადემიის სახით, არა? ეს აი ამ მაგალითს რო საქმეა და ძალიან სეგმენტები, მაგრამ მაგიდა ერთიანია რა, მე ამას გულისხმობ ეს. არა, ეს ხარ ამინდი და ეს ყველგან, მაგრამ იყოს რაღაცა ძალიან სერიოზული საერთო კვლევები, რომდესაც ერთმანეთთან მიზანდასახული ერთი ახალი სინთეზი 19 დისერტაცია დაცული მაგაში, აი ტრადიციულ მედიცინაში ქართულში. თუნდაც აეხლა მაგალითად ერთ-ერთი ჩემი მაძიებელი არა, სტომატოლოგი განათლებული, შეისწავლა ტრადიციულ მედიცინაში ქართულში სტომატოლოგის საკითხები და უკვე ორი პროდუქტი გამოსავლები და სამწუხაროდ ზად არის გამოსაშვებ. სამწუხაროდ რო დამთავრდა ჩვენი ეძულებული ვარ დავამთავრო და აი სწორედ ამ სამი წერტილით რო წყვეთ უბრალოდ გადაცემას, იმიტომ რომ დრო აღარა გვაქვს. Магам салабаро прокурчен ძალიან ბევრია და ალბათ კიდევ დაუბრუნდებით ამ თემას უსათუოდ, უფრო ასე ვთქვათ, დაწუნდობით რომ ვისაუბროთ. ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისათვის და მე ვფიქრობ რომ
ეს სისტემა, რომელზედაც ჩვენ და საზოგადოებამ უნდა გაამახვილოს ყურადღება და ბოლოს და ბოლოს გაიღოს მთელი თავისი ენერგია და სახსრებიც ვიტყოდი იმისათვის, რომ საქართველოში დაფუძნდეს მართლა ეს ცენტრი, რომელიც ყველაფერ ამას შეისწავლის, დაგვიბრუნებს იმ ძველ სახელს, რომელიც ჰქონდა როგორც დიდ მედიკოსებს. ძალიან დიდი მადლობა.